დილა მშვიდობისა ჩემო ძვირფასებო, დილა მშვიდობისა ყველას. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს ჟანას დაბადების დღეა. დიდი მადლობა ყველას მოლოცვისთვის, ჩემო თბილებო. უამრავი SMS შეტყობინება მომივიდა, უამრავი თბილი სიტყვები თქვენგან. უღრმესი მადლობა ამ ყველაფრისთვის. ტოტი გამოვაცხე, ჩემო ძვირფასებო, ვერ გადავიღე ვერც მომზადების პროცესი, ვერც მორთვის პროცესი. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ნახავთ, ჩემ ნახელავს. ძალიან სადა თეთრი ტორტი გამოვაცხე, სადაც მორთული. დიდი მადლობა სვეტა, ჩათვალე, რომ შენ მიყიდე ეს ტორტი მე. კი, წავედი, მასალები ვიყიდე, სვეტამ გამომიგზავნა ამისთვის თანხა. ვიყიდე მასალები და გამოვაცხე მე თვითონ სახლში. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ სვეტა და ნინი, ჩემო თბილებო. გახარებული ვარ ძალიან, თუმცა პატარა პრობლემა შეიქმნა ჩვენთან, ჩემო თბილებო, მაგრამ არ მინდა არაფერს ამიდა მივცე იმისი უფლება, რომ რაღაცნაირად დღევანდელი დღე, ანუ გული გამიტეხოს, რაღაცნაირად დამთრგუნოს, გეტყვით, რატო ვერ გადავიდე ახლა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ წყალი არ მაქვს. გუშინ ჩვენ რო დავალაგეთ ვანა და გამოვიყენოთ რაღაცა ისინი, რა ქვია, მჟავები და ხსნარები, ალბათ ეს ყველაფერი თუ რამე იყო, ნადები და ის მოხსნა და კანალიზაცია გაიჭედა. თბილებო, წყალი არ მაქვს, ეხლაც არ მაქვს წყალი. გუშინ საღამოდან წყალი არ მქონდა, დავიტანჯე, ისე გამოვაცხე, ტოტი უწყლოდ, ყველაფერი ძალიან ძნელია, რაღაცნაირად რთულია. რა კი ვფიქრობ ხოლმე, ვფიქრობდი გუშინაც და დღესაც, რაღამაც და მაინც ჩემ დაბადების დღეზე, რაღამაც და მაინც გიასაც ვეუნეოდი, მაგრამ რას ვიზად, ხდება ესეთი რაღაცები, ძვირფასებო, არაუშავს. გულს არ ვიტეხავ ამის გამო, ეხლა მინდა რომ წავიდე და ამოვიყვანოთ, რა ვიცი, ხელოსანი და გავაკეთებინოთ ეს ყველაფერი, აბა წყლის გარეშე არაფერი არ გამოვა, თბილებო. აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მოლოცვისთვის, ძალიან ბევრმა მომილოცეთ, ძალიან ბევრი თბილი სიტყვები მომივიდა და თბილი კომენტარები. მიყვარხართ, ჩემი გულები ხართ. ნამდვილად კიდევ ერთხელ დავწმუნდი, რამდენი თბილი სიტყვა მომივიდა დღეს. 37 წლისა გავხდი. ცხოვრებაში პირველად მოვიწადინე, რომ რაღაცნაირად აღნიშნო ეს ჩემი პატარა მოკრძალებულად ჩემი დაბადების დღე და წყალი არ მაქვს. მაგრამ არაუშავს, ყველაფერი იქნება კარგად, იდეალურად. თავარია თქვენ მყეხართ, ჩემი ოჯახი მყავს გვერდზე და კარგად ვართ ყველანი. მიყვარხართ ძალიან. კიდევ ერთხელ ეხა დაგემშვიდობები და რა თქმა უნდა საღამოთი აუცილებლად გადავიდეთ ვიდეოს. ტორტსაც რა თქმა უნდა გაჩვენებთ, ძვირფასებო, ლამაზი ტორტი გამოვიდა ძალიან სვეტა და ნინი, თბილებო, კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა ამისთვის და ეხა დაგემშვიდობებით, დროებით.